ქუთაისში მშენებარე კლინიკა მოინახულა. 80 წელზე გათვლილი საავადმყოფო მრავალპროფილიანი იქნება და საერთაშორისო სტანდარტებს დააკმაყოფილებს. სამშენებლო სამუშაოები კლინიკური საავადმყოფოს ტერიტორიაზე მიმდინარეობს. მშენებლობა წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. კლინიკას სადაზღვევო კომპანია ალდაგი BCI აშენებს. დღესვე ანდრია ურუშაძემ რეგიონის გუბერნატორთან ერთად სუბსიდიების სააგენტოს რეგიონული ოფისის ახალი შენობაც დაათვალიერა. ჩვენი მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში, რომ ქუთაისს ჰქონდეს თანამედროვე სტანდარტებით აშენებული, თანამედროვე ტექნიკითა და აპარატურით აღჭურვილი სამედიცინო დაწესებულება. ეს არის პირველ რიგში ახალი სამუშაო ადგილები სამედიცინო პერსონალისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ამ საავადმყოფოს მშენებლობა, ეს არის 80 წლიანი საავადმყოფო, ეს ამ სექტორის განვითარებისთვის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ამ რეგიონში, თითქმის ყველა რაიონში შენდება ასეთი სახის საავადმყოფოები, ჯერჯერობით მშენებლობის პროცესში ჩამორჩენა არ არის, ამიტომ გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს, ცოტა ხანში რამდენიმე თვეში გვექნება ახალი კეთილმოწყობილი კომფორტული საავადმყოფო. დღესვე.